ნატოს კვირეულის ფარგლებში დღეს 6 მაისის პარკის ტერიტორიაზე მარათონი გაიმართა. გოგონებსა და ვაჟებს შორის გარბენში გამარჯვებულები სპეციალური პრიზებით დასაჩუქრდნენ. შეჯიბრი ახალგაზრდების სპორტულ აქტივობებში ჩართვის გარდა მიზნად ისახავდა ნატოსა და ევროკავშირის შესახებ ცნობიერების ამაღლებას. საქართველოში ნატოს კვირეული მერვედ ტარდება. ღონისძიებებში როგორც სახელმწიფო, ისე კერძო სტრუქტურების წარმომადგენლები ერთვებიან. ტარდება შემეცნებითი, საგანმანათლებლო და სპორტული ღონისძიებები. გარბენი 6 მაისის პარკში ორგანიზაცია საინფორმაციო ცენტრი ნატოსა და ევროკავშირის შესახებ აჭარის ბიუროს ორგანიზებით გაიმართა. დღევანდელი სპორტული აქტივობის მიზანი, რა თქმა უნდა, არის ნატოს პრინციპების, მიზნების პოპულარიზაცია და ასევე მოსწავლე ახალგაზრდობის ჩართულობის გაზრდა, მათი სპორტული შედეგების ნატოსკენ სწრაფვასთან დაკავშირება და, რა თქმა უნდა, მათი სპორტული შედეგების გამოვლენის შედეგად უფრო მეტი მოტივაციის გაზრდა. ნატოს კვირეულის ფარგლებში უკვე მეოთხე ღონისძიება ტარდება. დღეს გვაქვს გარბენი 6 მაისის პარკში. როგორც ხედავთ, აქტივობა საკმაოდ მაღალია, რადგან ნებისმიერ სურვილ შეიძლება მოსულიყო და ჩართულიყო და ეს ღონისძიება ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან იგი ხელს უწყობს ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის ამაღლებას და ნატოს საინფორმაციო ცენტრი ყოველთვის მზად არის, რომ განახორციელოს მსგავსი ტიპის აქტივობები.